გესწრებით მეგობრებო, ეს მე ვარ რატო კვარცხელია და დღეს თქვენ უყურებთ MC კილერის და ლუკა 777-ის დუოს. იოუ! დაგიბრუნდეთ მეგობრებო, იმიტომ მერე გძერი იქნებოდა, თუ გაგვეგძერებინა და შევამოკლეთ. გრიფ, მოდი შეშვებეძღრო. ხორიშვილი. სტირობა არის სტუმრების მიმართ. ოპასნია ეს ემზე. გაუ. მოკლეს ხა? მოკლედ მეგობრებო, სხვა რაუნდში დაგიბრუნდები. მოკლედ მეგობრებო, ბრაუბორით დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. მოგესალმებით მეგობრებო, მე ლუკას ეჭირავა. ბიჭი, ლუკას ეჭირავა. აბა, გვარი არ თქვა, დედალადერალე ბიჭო, სიმონ. აი, ობა, ფრენკი მოკარი. რატი დამიგორი? დაგიპას. დაგიგორე ბრატ რა პონტ რა პონტია ო მათ რა რატო მაჟუკა სუპერის გამოყენება არ წვაცალე. და კიდევ მეგობრებო, კიდევ ერთ დუოს შევეჯიბრები, ვინები არიან, არა პრობლემა, თუნდაც რუსი იყო, სიამოვნებით დავამაცხებდით მე და ლუკას ეჭირავა. იოუ! აუ გაგვიტან. დუოს შოლდაუნში მოვიდნენ, მოვიწვევ ყველას ვაფშე, თუ გინდათ ერთი ერთზე იყოს, თუ გინდა ვაფშე ორი ერთზე იყოს, მე მაინც ყველას მოვუყვე. ხო, ბრატ, მეც ყველა რუსთან ერთი რუსი კი შემეჯიბრა, მაგას რემაჩში მოუგე. რატო შენაგაო? ბრატი დაპიპასე და არ ამერც მივანახ არ რა დამიპასე. ზუსტად ეგრე ვფიქრობდი. მაჟოგა. მე აქ მოვკრავ სიმონ ტიპებს. გაჯეტი. ობა სუპერი. დავაი. მოდით ბიჭო, შეგეჯიბრებით ყველას, არა პრობლემა. ოტა 500 კაცზე არ მიყვანე. ვინ ისა მოდის? ხო. მე ელპრიმო 500-მდე ვყავდა კაი ხანი. და ყველაზე კარგი ისა რომ ჩემი ლუმი ილუმინი ავიყვანე 500 500-ზე. 500-ზე ავყვანე, 600-ზე ყავს აყვანილი თითქმის. ბიჭო, იო, ემსკერერია ბლოკზე. ხალხო, მე მინდა რომ მორტისე აყვანო ტესტზე და იმედია არ გამიჭირდება, იმედია. იო, ემსკერერია ბანდაში. იო, ყველა უნდა დავამაცხო ბრატზე, იო, ბიჭო. ჯერ დრო არ არის. მაჟოკა, მაჟოკა. რატო რა გოლი გავიტანე ნახე? კი, ნახე. ვახ. ო შენი. ნუს ბრაულო. მოკლედ მეგობრებო, რუსები არა შემოვიდნენ და მე და ლუკა შევეჯიბრებით ერთიერთზე. დავიწყეთ. მოკლედ მეგობრებო, ამით სრულდება დღევანდელი ვიდეო და არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ და კომენტარ რა გინდა გადავიღოთ შემდეგში. კარგად, peace.